ნათლით შემოსილი დღე ბრწყინვალე დაღმობრწყინდა წყემს და ხერსონესში ნამღვდელთ მთავრობით ცხოვრებულთა, რომელთა დღესასწაულსა უგალობთ რამე თუ ივნეს სამწყსოსათვის ქრისტესისა და ვედრებით უღაღადებთ. მღვდელო მოწამენო, ევედრენით მწყემს თავართა თავსა ქრისტესსა, რათა ჩვენ სამარჯვენთა ცხოვართა თანადგომასა ღირს გყვნეს, რათა გიგალობდეთ თქვენ, გიხარობდნენ მამანობულ ქრისტესთვის სისხლთა თქვენთა დამთხეველნო. დღეს ახალი სტილით 20 მარტს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ხერსონის ეპისკოპოსებს. წმინდა მღვდელმოწამეებს ბასილის, ეფრემს, კაპიტონს, ევგენის, ეთერიოს, ელპიდიოს და აგათოდორეს, ღირს პავლეს, პრუსიადელ ეპისკოპოს წმინდა პავლე აღმსარებელს და ღირს ემელიანე იტალიელს. თავრიდის, ანუ ყირიმის განმანათლებლად ითვლება წმინდა მოციქული ანდრია პირველწოდებული. აქ ქრისტიანობის შემდგომ გავრცელებას ხელს უწყობდნენ თვით მტრები. რომის იმპერატორები ამ კუთხეში ასახლებდნენ სახელმწიფო დამნაშავეებს, რომელთა შორის პირველ მესამე საუკუნეებში ქრისტიანებსაც თვლიდნენ. მათი წყალობით შავიზღვისპირეთის ეს მხარე ჭეშმარიტ სარწმუნოებას ეზიარა. მეოთხე საუკუნეში ხერსონში საეპისკოპოსო კათედრა დაარსდა. ეს პერიოდი წარმართი იმპერატორის დიოკლეტიანეს მმართველობის ხანას დაემთხვა. იერუსალიმის პატრიარქმა ხერსონში ქრისტიანობის საქადაგებლად ეპისკოპოსები, დღეს მოხსენიებული წმინდანები ეფრემი და ბასილი გაგზავნა. ეფრემს ქრისტეს უშიშრად აღიარებისთვის მალე მოჰკვეთეს თავი. ბასილიმ კი მოახერხა უამრავი წარმართის ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე მოქცევა. რა თქმა უნდა, ამას არავინ აპატიებდა მას. იგი შეიპყრეს და ქალაქიდან გააწევეს. თუმცა უფალმა დაუყოვნებლივ განუცხადა ხერსონელებს თავიანთი ეპისკოპოსის ძლიერება და იგი დიდებით დაუბრუნეს სამწყსოს. მალე იმპერატორ მაქსიმიანე გალერიუსის ბრძანებით უფლის რჩეულს სახლში მიუვარდნენ. შებოჭეს, ქვებით ჩაქოლეს და მისი გვამი გარეთ დააგდეს. ქრისტიანებმა საიდუმლოდ დაფლეს მისი წმინდა ნაწილები გამოქვაბულში. ერთი წლის შემდეგ წმინდა ბასილის თანამოღვაწეებმა ეპისკოპოსებმა ევგენი, მელპიდემ და აღათორემ შეიტყვეს რა მეგობრის მარტვილობის ამბავით დატოვეს თავიანთი მოღვაწეობის ადგილი და ხერსონში ჩავიდნენ. წარმართებმა ისინიც ქვებით ჩაქოლეს. წმინდა მოციქულთა სწორი იმპერატორის კონსტანტინე დედის დროს იერუსალიმიდან ყირიმში ჩავიდა ეპისკოპოსი ეთერიოსი, რომელმაც წმინდა იმპერატორის დახმარებით შეძლო ხერსონში ტაძრის აშენება. იგი კუნძულ ამოსზე გარდაიცვალა და მის ნაცვლად კონსტანტინე დიდმა ხერსონში ეპისკოპოსი კაპიტონი გაგზავნა. წარმართებმა მას სასწაულის აღსრულება მოსთხოვეს. ამიტომ მღვდელმთავრის შესამოსლით წმინდანი კოცონზე დადგა და დიდხანს ლოცულობდა. შემდეგ კი კალთით გახურებული ნაკვერცხლები გამოიტანა. ამის მხილველმა წარმართებმა ირწმუნეს ჭეშმარიტი ღმერთი. რამდენიმე ხნის შემდეგ კონსტანტინეპოლში მიმავალი ხომალდი, რომელშიც წმინდა კაპიტონიც იმყოფებოდა, ქარიშხალმა დუნაის ნაპირზე გარიყა. იქ მცხოვრებმა წარმართებმა ხომალდი ხელთიგდეს და ყველა მგზავრი, მათ შორის ეპისკოპოსი კაპიტონიც დაახრჩვეს. წმინდანის ხსენება სხვა ხერსონელი მღვდელმთავრების ხსენების დღეს დაწესდა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო.